გამარჯობა, მე ვარ დავით თომაძე და მოგესალმებით ჩემს YouTube არხს. თუ გაინტერესებთ ფიზიკა და მათემატიკა, სწორ ადგილას მოხვდით. აქ ისწავლით თეორიის პრაქტიკაში გამოყენებას და მეცნიერულ ცოდნას ყოველდღიურ ცხოვრებასთან დააკავშირებით. ამ არხზე უამრავ საინტერესო რამეს ნახავთ. მათემატიკური გამოთვლების იოლ ხერხებს გაიცნობით. ნახავთ ცდების ანიმაციებს, თუ როგორ გარდაიქმნება ერთი სახის ენერგია სხვა სახის ენერგიად. ნაბიჯ-ნაბიჯ ამოხსნით ეროვნული გამოცდების თესტებს ფიზიკასა და მათემატიკაში. ნახავთ ანიმაციურ ვიდეო გაკვეთილებს სხვადასხვა თემებზე, განვიხილავთ ფიზიკურ მოვლენებს, გავარკვევთ როგორ დუღს წყალი ან იყინება. არხი საყოველთაოა. ყველასთვისაა, ვისაც სწავლა უნდა. სკოლის მოსწავლეები აქ თემებს უკეთ გაიგებენ. სტუდენტები დამატებით ახსნას იპოვიან, მასწავლებლები ახალ შთაგონებას. მშობლები კი შვილებთან ერთად აღმოაჩენენ რაღაც ახალს და საინტერესოს. ჩვენ ვცდილობთ, რომ სწავლა იყოს ყველასთვის გასაგები, საინტერესოდ გადმოცემული და ნამდვილად საჭირო. ყოველ კვირას გამოვა ახალი ვიდეო, ხან გამოცდებისთვის საჭირო თემებზე, ხან საოცარ სამეცნიერო ფაქტებზე. ყველაფერი ისე ავხსნით, რომ სწავლა გაგიმარტივდეს და გაგახალისოს. გამოიწერე არხი. ერთად გავიგოთ, როგორ მუშაობს სამყარო. შემოვერთით ჩვენ სამეცნიერო მოგზაურობას. დააჭირე გამოწერის ღილაკს, რათა არც ერთი ახალი ვიდეო არ გამოჩეს. გაუზიარე ჩვენი ვიდეოები მეგობრებსაც. იქნებ მათაც შეუყვარდეთ.